პოლიციამ ეგრეთ წოდებულ ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი რვა ადამიანი დააკავა. სამ პირს ბრალი დაუსწრებლად წარედგინა. მათ შორის ორი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდია. სამართალდამცველების მიერ მოსამართლის განჩინების საფუძველზე ჩატარებული ფარული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დადგინდა, რომ დაკავებული ეგრეთ წოდებული ქურდული სამყაროს წევრები და მხარდამჭერები პირადი სარგებლის მიღების მიზნით მოქალაქეებს შორის არსებული ფინანსური დავების მოგვარებაში ერთვებოდნენ. ბრალდებულები საზღვარგარეთ მყოფ ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურდებს უკავშირდებოდნენ და ეგრეთ წოდებულ ქურდულ შეკრებებს აწყობდნენ. დანაშაულები 15 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ფული მოსატანი აქვს მაგას, მე მაგის დედა აიღო ნარღიან ფული, მაგრამ დედა მე არ მქონდა მაგას, მაგის უფლება, მაგის ქურდობაზე ვაფშე ზაბრატია თანადები, ჩემი დედა უკვე გაჩერებული მაგი ორჯერ მყავს ბრატ ძალახული. ეხლა ჯანგო და სულ ყველა და ერთი ამბავი იყო მაგის დედა. ეს მეორე როა ეს ზუგდიდელი გებულზე? ხო, და ქურდებიც მოუშვა, მაგრამ отноშენიები ჰაერშია. ჩემი დედა მოდი მაშინ ესე ვქნათ არა? არავის გათვალისწინება არ მინდა. ეგერ არის ხუფუნია თუ დედა მონდა მივაწვეთ ბოლომდე. 25,000 დოლარი ფული აქვს მიცემული კაროჩე. დავაგდო ორივე და წამოიყვანეთ ის მანქანა, რამდენადაც გაიყიდება, გავყიდეთ, დანარჩენი რაც დროა მერე მივცემ. პროსტო ეგ 900 დოლარიო მეო მიცემული მაქვო მაგაზე და ის 900 დოლარი მაინც დამებრუნებო რაღაც ეგეთი ხუფუნია. არა, იტყუება, ბრატ, რაც შევხვდეთ იმიტომ თუ არა. ჩვენ თუ არ შევხვდება არაფერი მაშინ მაგის მაგი რო რატო უნდა ვახდი? 900 დოლარი დავიტოვოთ აქეთ და უფრო მეტი შევხვდება. ქველმოქმედები ხო არა ვარ? ქუჩაში მოგვაქვს ეგ ფული. დავბრუნდები კვირის ბოლოს თურქეთში. მოვალი ხოფასთან. ხო. იმ ბუზუნა ბიზნესმენები რო არიან ჩემი ქალაქიდან, გადმოვიყვან მერე იქ. მაგათ ქუჩა დაპარიად კარიციან რა. ბიჭო, რაზე ხარ თქო მოსული და გისმენ ხო? ეს დედა მათ ხელი ამიხსენი. ვინ გეტყვის? რა პრობლემაა? ის თაყურიანი იძახის? ის იბლიანი ლაპარაკობდა და ისო მე რას მისმენო და მე ვუთხარი 20 ხარ ახლა ყველას ხო არ გელაპარაკო ხო მო შენ გისმენ ხო შენ აქტიურობ ხო და შენ გისმენ ხო მოხვედი ხო ჩემთან ხო და რა გაინტერესებს ხო და კაროჩე არც ვიცი არც მაინტერესებსო და მას ეს პასტოკები ბიჭო ხო ეს ბიჭო საყურეთი დადიოდა თქვა ბიჭო მას არ მო ის პოზიში პრო მთელი ოჯახი არიან. კაები თუ კურსში არიან, ბიჭო ჯერ მასე მივარდნა და ის რა როგორ ხდება ერთ ქუჩას აჩანს ვაფშე. ეს ხო ქუჩაში ვარ და რა უნდა შემეშალო მაგის ბიჭო მე ვთხარი ხმას დაუწიე თქვა შენ ბიჭო ზაღვარ და გადაგაყაპებ ხო ახლა ხმას თქვა და დამაკერა მან ეგრე გამხვიდლიან დამიშვეს რო სისხლი იმის აუ ამას თუ დედა არ ისიც ისიც მაგრამ კიდე ზე მე ლამაზად ამას ბიჭო 46 წელი ცხოვრებს ამას მოპატიე ბიჭო ამას ამან როგორ გაპეტა. საბერძნეთში დავიბადე მეორე. ტყეში ვართ რა. სტატიკო აგროვებს რა განაღებას. უეჭველი პატყობი უნდა იძახის ნანაბებო აგერ ჩემი შვილია კაროჩიო და მაგაზე ნუ მეტყვით უარს ხომ. ამან ეს რო თქვა, ამ ხელა ყვადაში კაცი მქონდა და უცებ გადავახურდავ აი თბილისში ვარ კაროჩე ეს ეს აგერ მიცნობენ მქონა. მორჩსო. შენ რომ მან ხმა არ ამოგეღო? იცი და ბარტომ დავჩებოდი. მირეკო შაქროს ძიშვილის ძმაკაცი არის. უსწავენ პლით და მოусმინავენ ვივიდნენ და დაუჯდა ქურდებს. ლაშა შუშანაშვილი ჩართული. ჩემი პაცდელნიკის ეს ქურდებთან რო გაიქცო და ჩემთანაც პისდაცი აქვს მოსატანი იმათთანაც. ჩემთანო მოვიდნენ,ო იქნებ შენებს თხოვო რომ ეხა ფული აქვსო გადასახდელი და არ გადაახდებინო. ანუ ზვიადას გადაუხადოს და ბაჩანას არა. არა, ზვიადასაც რო არ გადაუხადოს. ზვიადასთან იხიპი შენ ხა 100 დოლარს. ზვიადა გახდება გაზრდილი იყო. თან ისე კი არა შენ რომ მთელი ლოტკინი ზედი ხტუნაო. ზვიადას ატყუებს პაპიაშვილს ეხა და გაგა ფრთხილე ქურდები საქმის კურსში არიან. მითხარი კი და ეხა მე მგონი თუ გადასახდელი მაქვს, ხო მეთქი? ამ ბაჩოს დაურეკე ესე მეთქი მომაქი დედა დაცხე გავაჩერე მანქანა კარები მოვაყოლე თავისი უნდა კარები ურთხი. მაგრავცა. რა გვახვედრეს ვიღაცამ ვინმე ხართ მეთქი ქუჩის ბიჭი? გეუნებით აგერ ბრატ, ქურდები არიან საქმის კურსში. მე აქ მოვედი კონკრეტნა რომ მითხრათ როდის მივიღებ ფულს მეთქი ბიჭო. თქვენი მოქურდულო დედა არ მოგვასახეს ბიჭო. ერთი რვა მანქანა ვარ იარაღები. მან დავაყარე ხანი შემთხვევით გიორგა პატა მყავს ხო საქმის კურსშიო და ზვიადაო. ეს. ბაჩო ვინც არის ჩემი ბრატი ეს ქურდი, მაგის ძმაკაცი ეს ზვიადაკი პაპიაშვილი. და ურეკავ ბაჩანას და იმ წამს ჩააყენეს ზვიადა საქმის კურსში და 100 რა. ბაჩო, ალო. ზვიადასთან კიდე სათხოვნელი და ისეთი რო არ გამოვიდეს, ჩვენ ჩვენებურად შევბეროთ. ის მივიდა ზვიადასთან. რამ ლოტკინელმა ქურდმა თქვა, იანვარში მოიტანსო. მომისმინე ძმაკაცები. ზვიადას ქონდა აჩემებული ესე იგი და ეს არისო ჩემი გოიმიო ეს მოჭამ და მეუნავ. აი ეს იყო ზვიადას აზრი. და ბოლოს დამიტრიალდა და მეუნება ვაფშე რო არ გადაგიხადოსო რაო. ამან საზნაწელნა ქნა ზვიად ეს რაც ქნა. შენ ესე არ ფიქრობ ზვიად? ქურდებიც ვიცი ძმა და დამილაპარაკე ხა ბაჩო ასეც მაინც არ იკადრებს. მოდის მოიტანს ეს ფულს? შეთქვა არ უთხრა არავისო და 25 მოიტანაო. ხო. იმიტომ რომ 45,000 დოლარი სავარაუდოდ იმ კვირაში მოვიყვანე. რავა ხარ ბაჩო? და ერთი 300 დოლარი მინდა რომ შენც მოგცე რა და მითხარი სად როგორ გავაკეთო და ისე გავაკეთე. ცოტ-ცოტა ყველას შეგხვდა რა. კაროჩე, პოვერამ ხო დაამტვრია მანქანა რა. ნაგლად არ არის მართალი რა. უნდა შენთან ლაპარაკი, კაროჩე, ვითომ რაღაც ქუჩურად მანქანა უნდა მოუთხოვო აქითო. შენ ეხლა ძმა, ეგეთი რაღაცები კი არ ილაპარაკო. ეგეთი დიდი რომ მართალი ყოფილავ. უშ ბაჩანას ვლაპარაკ. დავაიო დედამ. მეო მანდო რამე რომ მჭირდებაო, ერთი პოვერა მყავსო მაგის დედა. ვინც ჩემი არისო, სიმონ, ბეჭვაია. ვიღაცა მესამე ყავდათ რა. ჩვენი მხრიდანო არიანო ჩარეულებიო, კაი ბიჭებიო, არ ჩამოსულანო, დაველოდოთ. ანუ არის რა ტიპი რა ქურდულში რა. უთხარი განაბია კურსში და გეძახის. ვსო. ბიჭო, მეც ჩემი ძმაკაცი ძმაო, ქურდია რა იდოქში რა ძმა რა, მეც ჩემი მხრიდან საქმის ყურში ჩავაყენე. აი როდის შევხვდეთ? ყველა შინაური რო გავითვალისწინოთ. რო ადიოდი რაღაცას ითხოვდი. ვინმე რამე გაცხენინა. გეშინია ეხლა მისმის, რომ რამეს გიზავენ შე დედა აქამდე არ გიქნეს? ეხლა ქუჩის ბიჭებს რევ რა, ქუჩის ბიჭები ვართ აგერ ყველა. დაკავებული ვართ.